გორი იმენე ჩიკაგო გაეძრო რა. არ გადაიხდის ფულსა მიცა ბენზინი კაროჩე. ალო, მე კოკოშკა ვარ. ჩვენი ზემლიაკია ერთი სპორტსმენი სიმონა მაგია საქმის ყურში. მაგი ფული მარტო ჩემი კი არა, როგორც ჩემია ისე სოსოს. მარტო აგერ ვინც ეჭამს კი აქ სულ ყველას დედა ძმა გადაწყვიტა აბაიოდენი ჩხუბი იყო, 100 თვე არამე არ მოყოლიაო. ჯერ იყვნენ ჩამოართვი ხელი და შერიგდი. მე მაგას ვეტყვი რომ ხუთი მოიტანეთ. მე პროსტა ძმაო რა მინდა იცი, მაგასა როგორ შევარჩინო ძმა ეგ ფული, ხო ხვდები? არ შერჩება. ეგა ვითხოვება არის, რაც მაგან გააკეთა კაროჩე. თუ იმენა რქებით მოდის სიმონ ეხლა რქებს იმენა მოვამტვრევ, ჩემი დედა. თუ ეხლა დღესვე არა გონივრული ვადა თქვას. თუ არა და ატიში კი არ დაუჯდებო, პისატიშიც დაუჯდება. აი ემ წუთში გეუბნები. რაც არისო, 1 2 0 მიაწერონო. მაგაზე ვრეკავ, რომ იქნება ბავშვი გაითვალისწინო მეთქი და აქ ეს ბავშვი ჩავიდეს იქა ორი სიტყვა შეეშალოს რაღაცა და არა მგონია მე მაგანა და ვაფშე ვინმე 64 სულში თავი გაართოს, მაგას ცოცხალი ქურდიც არ უნახია. ჩემი სახელი მაგ ბავშვთან ვაფშე არ ახსენო და არც მეუღლესთან. მე რო რამე მომივიდეს. ჩივილი ვიყო სიმონ, მართლა თუ ცოცხალი დავტოვო. ჩემთვის შეიძლება რომ ცუდი მოხდეს. უეჭველი ხელებს დაულეწავთო, ან კიდევ დავაჭირეთ და გაუგზავნითო სიმონ მშობლებსო. ხო ხრე შენა ხარ? ჩვენ ძმას ელაპარაკე შენ სოსოს ძმა. ერთ ხო. ეს ბიჭი ვინაა ვაფშე მაგის სოსოტო? ესე ალბათ ესე. შრომობს, კაროჩე, ჩვენ ლუკმასთან რაღა ესაქმება, კაროჩე, მოსაპარშიტო. რაცა აქო კაროჩეო გამოართვიო იმონ ერთი 700 000-მდეა ლაპარაკიტო და ბარე დავხრიტავ მეთქი მაგის დედაც და ოქროზე და ფულზე არ არის ლაპარაკი რომ არ აბრუნდებოდეს. ჩვენა მარტო არა ვჭამთ მოპარულს. ქუჩიდან წაღებული ყოველთვის ქურდებში გვაქვს ჩვენა და საერთო საქმეში. იმის გადახდი გადაიხდის ეგ აყავ ბიჭი მარტო ერთი. როგორც არის ქურდულად აუხსენი ბრატ. ეს არ არის ქურდული საქციელი. შენ არ მოგცემ უფლებას არა ქურდულად მოიქცე, სადაც მე ვიქნები. ბიჭო, კონკრეტულად გეუბნები, რომ ჩვენი მტერი სოფელშია. თავს არ იდებს, ვერ გავიგე შეხვედრას. მაგას დედის ქურდები რეკავენ არ მოდის, კაი ბიჭები რეკავენ არ მოდის ტელეფონი. ვინ ჩემი არის ბიჭო, ვაფშე ვინ რას წარმოადგენს ბიჭო. იმაზე ძმა ვაკეთე, 20 წული ქურდი იძახის ერთ ქურდს ვერ გეტყვიან რომ იცნობს და დამახასიათებს. აგერ უფროსი ძმები ხარ, დანაპირები ფული აქვს. არა აქვს გადასახდელი? გადაიხადოს ძმაო. ეგ არის ქურდული და ეგ არის ქურდებთან ჩახუწება მინდა ეგა? ბიჭო არ მომატყუო, მე ვუთხარი, მთელი ქუჩის ბიჭები, მთელი ქურდი ბიჭები, ბიჭო, ქურდობა მინდა, მე ვუთხარი, არ მომატყუო, შეიძლება ბიჭო, წინ დახვდეს რაღაცა დედა მე ვუთხარი. მაგან ხო ჩარია თენგო. ჩემი დედა თუ არ გამ მაგრად თან მაგრა ლაითად კი არ გამ იყო სიმონ. იქ სვიდანია მაქვს რა გოგიტასთან იქ გაღმა უნდა დაველაპარაკო რა. გოგიტა ჩავაყენებ საქმის ყურში ზიბა. რა განობი კაცია ხო იცი როგორ გვეტყვის ან არ გვეტყვის არ გვეტყვის მაინც სხვა არის რა იგე. ტელეფონზე მიპწერე შენ მეთქი დედის სადაც გნახავ მეთქი გაქჩე ხა თავს მოგაჭრი და ცარზე ჩამოკიდებ მეთქი შენ ტელეფონი აიღე მეთქი. ო ამა რა ვის დაურეკე ამ ფილმის სახელი? ფერია, ხო ფერია. განობი კაციც ჩავაყენე საქმის ყურში რომ მართალ იყოს. ვსო რა იყო სიმონ, თო კაი ბიჭებში იბაზრე, ქურდებში იბაზრე. მეტი რა, ა? რა შენი დედა ხო მტყუანი ხარ, მომე რა ჩემი ბული. რა, თო მოსაცემი ჩემი რას მეკუთვნის მომეც იტყვის. ყველა საქმის ყურში არის ძველი ბიჭები და ქურდები ტყვის. მაგას ბიჭო აი კუბოს პიცამდე ჩავწვები და მაგ ფულს მაინც არ მოვიღებ. მაგ ფულს არ შევარჩე მაინც მაგას რა. თუ არ ჩავალ და დაუხვიტავ ეგრევე მუხლებს მაგ დედას. თენგომ დაურეკა მე ხო და მე უეუბნება ესე გიო რა ქვია მას ჩემო ჩანაწერებიო გააკეთეო და ყველა ანგარიშები გადმომიგზავნე მეო რამდენია რამდენი ვინ გადამრიეთ? თენგო. თენგოს ვინ გაკითხავს იყო ვერ გევიგე. მაგი ქლა გამო შვილი ვიყო. მაგი დედა მაგამ ფულის მეტი არ იცის არაფერი. ბატონო ქურდო, კაროჩე, მე გეუბნებიო, რომ ქურდებთან მოვდივარო ძმაო მაქო, ქურდებთანო. ქუთაისში ვარ, გასასვლელი. არ არის პრობლემა მიგიხედავ მაგრამ. ვითხარი აბა როგორ? არაფერი ძმაო, რა როგორ ვითხარი იმას მიამართლეთ იქ ჩვენი. ოთხზე, ხო? მე შენ მაგიტო ხო, всё, გასაგებია. იქ როგორც მითხარი არ ვეუბნები არავის, ხო? ეს ანგარიში ჩაგიდე იქ არის. მაგრამ ახ მართალი გითხრა, მაქსიმუმ ვეცადე რომ всё, всё, მეთქი დაყარე რა თარხმალი, ახლა ნუ თავზე და ნუ ეხლა ნუ მოიქცევი ახლა და ნუ მეც ხალხში ხერხულობა პირველ რიგში თქვენზე ვგულისხმობდი, მოიხსნავს, მაქსიმუმ ხელი ჩამომართვით და ასე დავემშვიდობე ძმას. მოდის, მოდის. გუშინ მერე წუხელ, მერე ბრატ.. და მეთქი არ გინდა ბიჭო, მე ვუთხარი ამდენი ხალხი ითხოვს ამ კაცს, კარგი კაცია, რა იყო მანდამაინც ამ ერთ კაცს რა არის ბოლო-ბოლო შეეშვი მეთქი. ასე ისმენდა ძმაო ეგიც, ჩამოვართვი თხრილი და კარგიო. შენ ვითვალისწინებ შენზეო.